მოგესალმებით უყურებლებო, ჩემო კარგებო, ეს არის თემურ გვარაძე, ეს კი ჩემი შემდეგი ვიდეო თამაშზე Forza Horizon 5. დღეს გასწავლეთ აბსოლუტურად ყველაფერს, რაც კი რამე ვიცი დრიფტთან დაკავშირებით. ასე რომ უყურადღებით მომისმინეთ, იმიტომ რომ ძალიან ბევრი უნდა ვილაპარაკო. ხაზგასმით ვამბობ, რომ ეს ვიდეო გაკვეთილი, ასე ვთქვათ, ეხება იმ ადამიანებს, ვინც ცდილობს საჭი დრიფტაობას, ვინც კლავიატურით და ჯოისტიკით ცდილობს დრიფტაობას, მაგათთვის უფრო ვიდეოს ბოლოსკენ იქნება საინტერესო ინფორმაცია. პირველ რიგში მოვიშოვოთ თავიდან ყველაზე მოსაწყენი ნაწილი დრიფტისა, ეს არის სეტინგები. გადავდივართ სეტინგებში, დიფიკალტი სეტინგებში, ანუ სირთულის სეტინგებში და შეიძლება დააკოპიროთ ჩემი სეტინგები. აი ეს გამოიყურება სეტინგები. მაგრამ ძირითადად ყურადღება უნდა მიაქციოთ steering-ს, traction controls, stability controls და shifting. Steering-ი სიმულაციაზე, traction control-ი გამართული, stability control-ი გამართული და shifting-ი, ანუ გადაცემათა კოლოფი, მექანიკა, ცეპლენი. ამ ყველაფერს რო ესე დააყენებთ, მე რა შეგვიძლია უკვე ვილაპარაკოთ. გადავედით შემდეგ ნაწილში. შემდეგი ნაწილი იქნება, რა თქმა უნდა, force feedback setting-ები, ანუ საჭის force feedback setting-ები, რა. აკაც შეგიძლიათ გააჩეროთ ვიდეო, დააპაუზოთ და სათითაოდ ჩამოუყოთ ყველა პარამეტრს. აი ესე უნდა გეყენოთ თქვენი force feedback setting-ები. ყველა რიცხვი ჩაიწერეთ, ან დააპაუზეთ ვიდეო, ან ასე შემდეგ და რა ვიცი, გაიმეორეთ უბრალოდ ყველაფერი, რაც დაყენებული მაქვს. ზუსტად ესე უნდა იყოს ყველა setting-ი აბსოლუტურად, იმისათვის რომ კარგად იდრიფტაოთ და მანქანამ გააკეთოს ის, რაც მოეთხოვება და საჭემ უბრალოდ, რა. ერთი ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა კიდევ. საჭე გადაიყვანეთ 900 გრადუსის მაგივრად 720-ზე. საჭე უფრო კარგად გამოყვებათ, უფრო სწრაფად იტრიალებს და უფრო მარტივი იქნება თქვენთვის დრიფტი. ასე ხდება რეალურ მანქანებშიც. რეალურ მანქანებსაც 720 გრადუსი უყენიათ ბრუნის გრადუსი, თუ ნაკლები არ. ასე რომ 900 გრადუსი დაივიწყეთ, 900 გრადუსი დააყენეთ მაგალითად ევროტრაკ სიმულატორზე, ან რაღაცა მადრანერზე და ასე შემდეგ, მაგრამ თუ გინდათ დრიფტი და რბოლა, 720. ოკეი? ძალიან კარგი. მოკლედ ვაკოპირებ სეტინგებს, 720-ზე გადავყავს საჭე და დაგვრჩა კიდევ ერთი რაღაცა. ხელის მუხრუჭი. თავის დროზე მე ხელის მუხრუჭი მეყენა საჭეზე და საჭის ღილაკზე, შესაბამისად საჭე რო ბრუნავდა, ძალიან რთული იყო ამ ღილაკის პონა. ასე რომ ღილაკი დააყენეთ ისეთ ადგილას, სადაც ღილაკი მოძრაობაში არ იქნება. რაიმე ღილაკი იპოვეთ, ან კლავიატურა მოიდგით ახლოში და space-ზე კონდეთ, რომ ცალკე იყოს საჭე და ცალკე იყოს ხელის მუხრუჭი. ასე რომ ვინმეს თუ გაქვთ ხელის მუხრუჭი საჭეზე, მოხსენით და დააყენეთ ისეთ ადგილას, სადაც ეს ღილაკი არ იქნება მოძრაობაში. ძალიან კარგი. ეხლა ხელების პოზიცია. როგორ უნდა დავიჯიროთ საჭე და რა და როგორ. ძალიან ბევრი რაც მინახავს და რაც შემხვედრია ვიდეოებში თუ სტრიმებში და ასე შემდეგ, ეჯიკავება საჭეს. მარჯვნივ მარცხნივ, მარჯვნივ მარცხნივ. ეს არის შეცდომა. არ უნდა ეჯიკაო საჭეს, იმიტომ რომ საჭემ უნდა იბრუნოს თავისუფლად და თქვენ უბრალოდ უნდა მიეხმაროთ საჭეს იმაში, რომ ანუ მიმართულება გარკვიოს მანქანამ, სად წავიდეს და სად არ წავიდეს, რა. ასე რომ საჭეზე ყოველთვის ხელები ცენტრში, აი ესე, აი ამ დაახლოებით ამ პოზიციაში არ მოეჭიდოთ. ოკეი? არ მოეჭიდოთ თავისუფლად. პროსტა ხელები ესე ჩამოადეთ, რა. ოკეი? მანქანა რო გაქანდება და დაიწყებს დრიფტაობას, თქვენ აკეთებთ აი ესეთ რაღაცას. პატარა მიმართულებას. საჭე ტრიალებს თქვენთან ხელებში. და თქვენ უბრალოდ აძლევთ მიმართულებას ან სწორ კუთხეს. ედა ძირითადად ხელები გაჩერებული მაქვს შუაში, ძირითადად. ეხლა შეიძლება იყოს რომ მოწყვეტა დაგჭირდეთ, ან რაღაცა დაგჭირდა პატარაზე აუკრა სიტყვაზე, ხო საჭეს? ბაზარი არ არის, მოსულა ეგეთი რაღაცა. მაგრამ აი ესეთი რაღაცა რო აკეთოთ, აი ეგ არის სრული სისულელი. ასე რომ არ გააკეთოთ ეგეთი რაღაცა. რბილად საჭეს არ ეჭიდაოთ, საჭემ გააკეთოს თავის საქმე და სადაც წავა მანქანა, შეხედეთ საით გჭირდებათ წასვლა, შეუცვალეთ მიმართულება, მიეხმარეთ ცოტა მანქანას, გზა გაუკვლიეთ ამ თქვენი პატარა მოძრაობებით და ეგ არის. ეხა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა კიდევ ერთი, რაზეც მინდა ვილაპარაკო. ეს არის პედლები. როგორ იყენებთ პედლებს და რაღაცა. დაიმახსოვროთ ერთი რაღაცა, როგორი სასაცილოდაც არ უნდა ჟღერდეს ეს. თუ პედლების გამოყენება არ იცი სწორად და ცეპლენიასთან და გასთან სწორად არ მუშაობ, ვერ იდრიფტავ. როგორ მაგრადაც არ უნდა ატრიალო საჭე. არაფერ შუაში არის, არ არის საჭე. მაგალითად, მე ხა მანქანას გავაქანებ
და ვეცდები რომ პედლებით გავაკონტროლო საიცავა მანქანა და რას გააკეთებს. ისე რომ საჭეს საერთოდ არ მოკიდო ხელი. ცეპლენია გაზი, გაზი, ცეპლენია, კლაჩკიკი, გაზი, ცეპლენია, კლაჩკიკი, გაზი. გადაურთო ციჩქარე. მანქანა თავის თაკეთებს ყველაფერს. ანუ საჭე რაში გჭირდებათ თქვენ? ზუსტადაც იმაში, რომ უბრალოდ მანქანას მისცეთ მიმართულება. ყველანაირი ზედმეტი მაიმუნობების და ჯიკაობების გარეშე. სხვა არაფერ. ძირითადი ჯადოსნობა ხდება პედლებში. აა, გაუყარეთ. ეხა შეიცვლის მანქანა კუთხეს, გავასწორებ. გასაგებია, ხო? ანუ ხედავთ, რამხელა მნიშვნელობა აქვს თვითონ პედლებს და ნაკლები მნიშვნელობა აქვს საჭეს. ესე ხდება დრიფტის დროს და ძალიან გთხოვთ, ნუ ეჯიკავები თქვენ საჭეებს. საშინელება არის, სანახავად არის, უბრალოდ სისულელე. ისე რომ პედლები აკონტროლებთ კარგად, ცეპლენია და გაზიც კარგად აკონტროლებთ. კონტროლთან დაკავშირებით გამახსენდა, დაუტოვეთ ყოველთვის ჰედრუმი მანქანას. ანუ ნუ გაუყრით ხოლმე ბოლომდე გაზ და ნუ აჭყვიტინებთ უბრალოდ მანქანას, იმიტომ რომ როდესაც ტახომეტრი მიდის ბოლომდე, მანქანას გაწევა არ აქვს და მანქანა სწორდება. ისე რომ როდესაც ჰედრომი იქნება და ჰედრომი არის, ანუ ადგილი ტახომეტრზე. ეხა გაჩვენებთ, აი. წეღან კი ნახეთ, მაგრამ მაინც კიდევ გაჩვენებთ. ტახომეტრი ბოლომდე თითქმის არასდროს არ მომყავს ხოლმე. რაღაც მომენტებში და რაღაცა, მაგრამ ძირითადად 6, 7, 8000 ბრუნი მეტი არა. ბოლომდე არ მიმყავს არასდროს. ედავთ 6, 7, 8. გააჩნია რა მომენტში. ეხა მაგალითად მოხვევა რომ დამჭირდეს და კუთხის შეცვლა, ხო? შემიძლია გავუყარო ცოტა. ამ მომენტში გავუყარო კარგად, რომ აიღოს მანქანამ სიჩქარე. მერე ისევ ტახომეტს ჰედრუმს უტოვებ, რომ სიტყვაზე წინ თუ გრძელი მოსახვევია და რაღაცა, რომ კარგად, კარგად გაუყარო მერე, რომ მიწვდეს იმ მოსახვევს. მაგრამ თქვენ თუ უკვე გაყრილი გაქვთ და გინდათ, რომ მანქანა უფრო შორს წავიდეს, ხო? თუ მანქანას არ აქვს ტახომეტრზე ჰედრუმი, უბრალოდ არსა და არ წავა, იბუქსავებს ადგილზე და იქნება. გაგიფუჭდებათ კუთხეს, ტრაექტორიაც და ვერ მოცურდებით წესივრა. დავიმახსოვროთ. ნაკლები ჯიკაობა საჭესთან, პედლები აკონტროლეთ სწორად და უყურეთ ტახომეტრს, რას აკეთებს მანქანა. ასევე ძალიან მნიშვნელოვანი არის, რომ თქვენთვის გაარკვიოთ რამ, ანუ თქვენს მანქანას რომელი აქვს მებრძოლი სიჩქარე, ანუ რომელი სიჩქარით შეერკინება მოსახვევს, ასე ვთქვათ რა. ზოგისთვის ეს არის პირველი, ზოგისთვის ეს არის მეორე. იდიოტიზმი სრული? არა. მანქანისთვის საბრძოლო სიჩქარე უნდა იყოს მესამე ან მეოთხე. პირველი და მეორე გამოიყენეთ იმისათვის, რომ დაძრათ უბრალოდ მანქანა და მესამეთი რომ შეუტიოთ მოსახვევს, ან მეოთხეთი. რაც იქნება რა. მოატრიალოთ ისე მესამეში დარჩებით. მეოთხე. და სიტყვაზე მოხვევა დამჭირდა, მესამეში ჩამოდივარ. ცეპლენია კლაჩკიკი და გამყავს ისევ მესამეთი. მერე ისევ მეოთხეში. ეხა ამ თავისუფალ ადგილას იმიტომ ვაკეთებ ამ ყველაფერს, რომ ნუ ძირითადი თეორია და რაღაცა გაჩვენოთ თამაშთან და მანქანასთან დაკავშირებით, რა. რატომ მაინც და მაინც მესამე და მეოთხე? ალბათ გაგიჩნდა ზოგიერთებს კითხვა. ნუ იმიტომ რომ მესამედან მეოთხეში ჩასვლა, ან უბრალოდ მეოთხედან მესამეში ჩასვლა, ან მესამედან მეოთხეში ასვლა, ბევრად უფრო მარტივი არის, ვიდრე მესამედან მეორეში სიტყვაზე რა. იმიტომ რომ მესამეში ხო ხარ? მეორეში რო ჩამოხვიდე, მაგისტვის უნდა გააკეთო ეს მოძრაობა. შენსკენ, შუაში, მერე მარცხნივ და დაბლა, ხო? და მესამეში და მესამედან მეოთხეში გადასვლა, ან მეოთხედან მესამეში გადასვლა, ერთ ხელის მოძრაობა წინ და უკან და არ არის არანაირი ზიგზაგი. უფრო გაგიათვლდებათ და რა ვიცი, უფრო გაიმარტივებთ საქმეს. ძირთადად ეს არის, გაიმარტივეთ საქმე. ნუ ირთულებთ. ჯიკაობა არის საქმის გართულება. ხელის მუხრუჭი საჭეზე არის საქმის გართულება და მებრძოლი სიჩქარე პირველი, ესა მეორე და მესამე, ანუ სადრიფტაოთ, არის საქმის გართულება. ყველაფერს გეუბნებით იმისთვის, რომ გაიმარტივოთ საქმე. ოკეი? მე მგონი უკვე შეგვიძლია რომ გადავინაცვლოთ ჩვენ რაიმე სადრიფტაო ადგილას და იქ აგეხსნით
რა კეთდება და როგორ კეთდება სწორად მოსახოვებში და მერე ვიდეოს ბოლოსკენ უკვე გასწავლით თუ როგორ აწყოთ მანქანა. ესე იგი, რითი დავიწყოთ? პირველი რასაც გეტყვით არის ტრაექტორია. ტრაექტორია ეცადეთ რომ იყოს სწორი. ეხლა Forza Horizon 5 არ არის ისეთი თამაში რომ კლიკ პოინტებს უმიზნო და ეს არ არის ასეთო კორსა. ეს არის უბრალოდ drift თამაში, სადაც გინდა რომ მეგობრებთან ერთად შემოხვიდე, იცურაო, ისრიალო და რაღაცეები გააკეთო. რომ დიდად მაგას მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მაინც გეტყვით. სწორი ტრაექტორია რომელი იქნება თქვენთვის, როდესაც მოსახოვში შედიხართ. დავძრავთ მანქანა და ვხედავთ რომ წინ მოსახოვი არის მარცხნივ, ხო? ანუ ჩვენ სად უნდა ჩავდგეთ თქვენი აზრით? მარცხენა ზოლში თუ მარჯვენა ზოლში? სწორი პასუხი არის მარჯვენა ზოლში. აი იქიდან უნდა დაიწყოთ, იაროთ მთელი გზა და აი ეს მხარე გაიტანოთ დრიფტით. როდესაც მოხვალთ ამ მხარეს უკვე, სადღაც აქ გადმოწყობა უნდა გააკეთოთ, ჩადგეთ ამ ზოლში და გაიტანოთ ეს მხარე. ოკეი, დრიფტით, სულ მიდიხარ, დრიფტით. მე რა აქ პატარა შენელებას აკეთებ, გადმოეწყობი. ისე გადმოდიხარ მარჯვენა ზოლში. გასაგებია? ეხა გავაკეთოთ მაგალითი, როგორ კეთდება ეს ყველა. მესამე. მებრძოლი სიჩქარე და მეოთხე. შევაგდეთ. აკონტროლებთ გაზს, საჭეს არ ვეჯიკავებით ძან. გადმოდივართ მარცხენა ზოლში, ცოტა რუჩნიკი, კლაჩკიკი. და გაგვაქვს ეს ზოლი. აუცილებელი არ არის რომ ზუსტად მარცხენა ზოლში იდგეთ მაგ შემთხვევაში. ეცადეთ რომ მარცხნისაკენ იდგეთ უფრო, იმიტომ რომ ის მარცხენა ზოლი არის თქვენი მიზანი, ხო? მარჯვენა ზოლში დგევართ. გადავდივართ მარცხენა ზოლში. და ეცადოთ რომ შევინარჩუნოთ მარცხენა ზოლი, იმიტომ რომ ეს იქნება სწორი ტრაექტორია. ოკეი? ოკეი. ძალიან კარგი. დრიფტი არ არის რაღაცა ძალიან რთული რამე, რაზეც იმენა ტვინი უნდა იჭყლიტო და ასე შემდეგ. დრიფტი არის უბრალოდ ტუპა ვარჯიში, მეტი არაფერი. ხა როგორ შევიდეთ მოსახოვში სწორად? ტრაექტორია გავიგეთ, ანუ რომელი კუთხით უნდა გავიდეთ და რომელი მიმართულებით უნდა წავიდეთ სწორად. ხა როგორ შევიდეთ მოსახოვში? მოსახოვში შესვლა შეგვიძლია კლაჩკიკით, ხელის მუხრუჭით ან მანჯით. გააჩნია რომელს ამ სამიდან რომელს აირჩევთ. რა არის კლაჩკიკი? კლაჩკიკი არის როდესაც ცეპლენიას თიშავ, გასაწვევი და გააკვრევინებ მანქანას რა. წავედით მეორე, მესამე, მეოთხე და ცეპლენია და გაზი. ცეპლენიას რა თქმა უნდა უნდა აუშვათ, ხო? ცუ ტრაექტორია იყო. დავისჯები მაგისტრის მოსახოვი და რო გავალ. ესე გავაკვრევინე ცეპლენიას. და შევედით. მიდიხართ, გაზი გიდგათ, ხო? უცბად ცეპლენია და ისევ გაზი და მანქანა მოწყდება მიმართულებას როცა მისცემთ რა. აი ეს. სწორი ტრაექტორით გადავეწყოთ. ესე, პატარა ცეპლენია წავარტყათ, ისევ კლაჩკიკი, ანუ გაკარით მანქანას. ხა, ამეშვა საჭიდან ხელი და გამექცა მანქანა. მამა, აი ეს მოძრაობა რა. ესა რომელია? გაზი, ცეპლენია, ხო? გიდგას გაზზე, ჰოპ, ცეპლენია გაზზე ისე. ეგ არის კლაჩკი. მეორე სტილი მოსახოვში შესვლის არის რა თქმა უნდა რუჩნიკით, ანუ იგივე ხელის მუხრუჭით. და აქ დიდი არაფერი არ არის, ისე მიმართულება საძლევ მანქანას, ამოძევ რუჩნიკს და შედიხარ მოსახოვში. როდესაც მანქანა დაიჭერს საჭირო კუთხეს, რომ რო ჩადგება კუთხეში, მერე უკვე გაუყრით გაზს. მეოთხე, რუჩნიკი, ცეპლენია და გაზი. მოდი აბა გავიმეოროთ. ესე, რუჩნიკი, ცეპლენია, გაზი. გადავთ, ანუ მანქანა ცდილობს, რომ ძირთადად იყოს სწორად. რატო? იმიტომ, რომ არ ვეჯიკავები საჭეს. პატარა მიმართულებებს შესწორებებს ვაძლევ და ვსიო. ანუ რა ვისწავლეთ ეხლა? ვისწავლეთ კლაჩკიკი ჩესვლა, ვისწავლეთ რუჩნიკი ჩესვლა და ეხლა დავამოღამოთ მანჯი ჩესვლა. ეს ცოტა უფრო რთული არის, მაგრამ ძალიან მიყვარს მანჯი ჩესვლა ხოლმე მოსახოვებში. მანჯი რა არის? როდესაც წინ არის მოსახოვი სიტყვაზე მარცხნივ ჩვენთვის, ხო? გზევით. ხო არის მოსახოვი. ვაკეთებთ ესეთ მანევრს. ვიღებთ მარცხნივ, მარჯვნივ და მარცხნივ ისე. მაგრამ მარცხნივ რო ჩადგებით უკვე ზანოსში უნდა იყოს. მანჯი არის უფრო აი სილამაზისთვის. სტილისტვის და რაღაცა. ეს ჩემპიონატზე რო გახვიდეთ და მანჯი შეაგდოთ მოსახოვში მანქანა, დამატებითი სტილის ქულები დაგეწერებათ. აი, მივდივართ. მარცხნივ, მარჯვნივ და მარცხნივ.
ესე ამოგვაქვს კუთხე გადავეწყვეთ ცუდ ტრაექტორია მოგვივიდა თავიდან არაუშავს გამოვასწორეთ აგრძელებთ აგრძელებთ პატარა მანჯი მარჯვნივ მარცხნივ და ჩავდექით გასაგებია იმედია გასაგები როგორ გადავაბათ მოსახვევები აი კაკრას ეხლა გზაზე შევხვდა ერთი მონაკვეთი სადაც გზა იყო გასწორებული და დაინახეთ კიდევაც რა გავაკეთეთ როგორ გადავაბით მოსახვევი გამოვიარეთ პატარა ზიგზაგი ესი გავაკეთეთ ამ სწორ ადგილას და ჩავდექით მოსახვევში აუცილებლად გააკეთეთ ეგრე თუ მანქანას არ აქვს საკმარისი ცხენები ანუ ეხლა ეს BMW M5 კი ძალიან მაგარია და ბლომა ცხენი აქვს და BMW შინგებს გვიყვარს მაგრამ რეალურად სადრიფტაოდ ამ კონკრეტული მონაკვეთისთვის ამ რაოდენობის ცხენი არ იყო საკმარისი. ეხლა რო ყოფილიყავით 1000 ცხენიანი სადრიფტაო მანქანით, რომელსაც წონა ალბათ რავი 1000 კილო ძლივს აქვს, ხო? მაშინ შეგვეძლო რომ მთლიანი მოსახვევი თხელი კუთხით გამოგვეტინო, ანუ გვეთრია მანქანა მთლიანი მოსახვევი. მაგრამ იმის გამო რომ ცხენები არა გვაქვს, მოგვიწია პატარა ესის გაკეთება და გადავაბით მოსახვევები. ჩავდგეთ სწორ კუთხეში ტრაექტორიაში. პატარა კლაჩკიკი. პატარა ესი გავაკეთოთ აქა რო არ გავწყვეტოთ დრიფტი ესე ჩავაგდოთ და ოპა შეხტამ შვენივრად ზოლში თავის ტრაექტორიც სუფთად ლამაზად ზიხარ ამასობაში ვიხსენებთ რომ ვაკონტროლოთ გაზი არ ვეჭიდაოთ საჩეს და ასე შემდეგ და ასე ეს იყო ყველაფერი ძირითადად რაც კი უნდა იცოდეთ დრიფტთან დაკავშირებით პატარა საშინაო დავალებასავით მოგცემთ ის რომ დაამოღამოთ ტორმუზი გაზით მოსახვეში შესვლა და რატომ როდესაც ტორმუს გაზს ადგავ მანქანის უკანა ნაწილი ცოტა წამოიწევა და თუ სიტყვაზე ოდნავ ტრაექტორი ან კუთხე შეგეშალა შეგიძლია ტორმუზი გაზით გაიტანო მთლიანი მოსახვევი left foot brakes ეძახიან მაგას მაგრამ ტორმუს გულისხმობ იმას კი არა რომ ბოლომდე დააწვე ტორმუს არ უბრალოდ ტორმუს მიადგით იმ დონემდე რომ ფარებმა აანთოს უბრალოდ 10% დაახლოებით 5-10% დაადგით ტორმუს ეს უკვე ტორმუსად ჩაითვლება მანქანას ტრაქს ცოტა სამოწევს და მოსახვევს უფრო საკაიფოდ და სუფთად გაიტანს. Forza Horizon 5-ში ეს ფუნქცია მთლად კარგად არ მოშავს, მაგრამ თუ სიტყვაზე ასეთოზე გადაჯდებით, ძალიან მაგრად გამოგადგებათ ეს ფუნქცია. ეს არის შეტერობა, ეს არის lifehack-ი. რა ვიცი, ძალიან მაგარი რაღაც არის, ასე რომ მიეჩვიეთ left foot brakes-ს, ანუ მიეჩვიეთ მოსახვევში ტორმუზის შესვლას. უნდა პატარა სეტინგები დაგჭირდებათ და ტორმუზი უნდა გეყენოთ დაახლოებით ასე რომ 35%-ით უკან, ანუ უკანა უკანებმა დაიჭიროს და 30% იყოს დაწოლის ზალა, ანუ რამხელაზე მოუჭერს კლიფერები რა, იმას ბრეიკ დისკს. ასე რომ დააყენეთ ესენი, დააკოპირეთ, რა ვიცი, ზოგ მანქანაზე ისეა, ზოგზე ასეა. მაგრამ ძირითადად აი BMW-ზე, M5-ზე, M5-ზე, S60-ზე მაგალითად ეს ძალიან კარგად მუშაობს. სხვა მანქანებზე შეიძლება ცოტა ნაკლები დაგჭირდეთ ან მეტი დაგჭირდეთ, ნახეთ, შეეჩვიეთ და რაღაცა, ასე რომ დაამოღამეთ. როდესაც გექნებათ საშუალება იმისა, რომ პატარა ტორმუზი გამოიყენოთ, აუცილებლად გამოიყენეთ, იმიტომ რომ მომავლისთვის უფრო გამოგადგებათ რა. ვეცადოთ ახლა ტორმუზ გაზით შესვლა მოსახვევში. ჩოლებრივად არაფერი ისეთი. აი, ტორმუზი წავადგეთ ცოტა. და მანქანა უფრო გაიტანს მოსახვევს რა. თუ სიტყვაზე ტრაექტორია შეგეშალა. ეხლა აქ ძალიან დიდი სიჩქარე მქონდათ, იმიტომაც ვერ შემოვედით. მაგრამ ხვდებით, ანუ ივარჯიშეთ ამაში. და თუ აი უფრო სუფთად, თითქოს რაღაცნაირად სუფთად გებავ მოსახვევში. ეს ბრუჩნიკი. აი ტორმუზი გაზით გავიტანოთ აი ესე მოსახვევები. ედავთ აი. მაინც პროსტა ბოლომდე ცხენი და რაღაცა კუთხე არ იყო რა. ეგეც გამოიყენეთ, აუცილებლად მიეჩვიეთ ამ თამაში თლად ისე კარგად არ მუშაობს, როგორც უნდა მუშაობდეს სამწუხაროდ, მაგრამ უბრალოდ დაამოღამოთ. ხანდახან წაარტყით ხოლმე, აი პატარა ჩელენჯი გაუკეთეთ თქვენ თავს და მიაჩვიეთ ფეხი, რომ მარცხენა ფეხი დადგეს ტორმუზზე ცეპლენის მერე. და გაიტანოთ მოსახვევი. აბა აქ ნახოთ რა кай მოსახვევია. აუშვით გას. აჰა, სუფთად გამოვიტანეთ. სწორი ტრაექტორიით ვეცადოთ. ზედმეტი გაზი მომივიდა. არა, მაინც ჩავჯექით. ეხლა წავიდეთ და ავაწყოთ რაიმე დრიფტ მანქანა. აი, ეხლა ნახოთ როგორ ეწყობა დრიფტ მანქანა. რატომღაც ზოგს გონია რომ რაღაცა დრიფტ სეტაპის დაყენება ძალიან რთული არის, მაგრამ რეალურად ბევრად უფრო მარტივი არის, ვიდრე თქვენ გონიათ ეს ყველაფერი. აჰა. ესეც ჩვენი მანქანა და მოდი ახლა ამ მანქანისგან მოხოთოთ რაიმე დრიფტ მანქანა. ოკეი? და როგორ კეთდება ეს ყველაფერი? მოკლედ, შემოდივართ ახლა. ახლა ჯერ გავარკვიოთ რა გვინდა მანქანისგან.
ძალიან ჯანიან და მაღალცხენიან მანქანას ვაკეთებთ თუ დაბალცხენიანს? ხო, მაღალცხენიანს ვაკეთებთ, მაშინ უნდა გავითვალისწინოთ საბურავები როგორი იქნება. თუ დაბალცხენიანს ვაპირებთ, შეგვიძლია დავიკიდოთ დიდად საბურავები. მაგრამ ძირითადად ავიღოთ თავისი სტოკი მატორი. ჩავყაროთ ყველა ნაწილი, აბსოლუტურად ყველა ნაწილი ჩავყაროთ შიგნით. მაქსიმალურად გახედნეთ მანქანა, რა ვიცი, რაც გინდათ ეს დაამატეთ. ბოლომდე გამაქსით, ასე თქვათ რა. ესე ეს ყველაფერი დაუყენოთ. ეს ძრავი, ანუ ძრავი დავაყენოთ, ყველაფერი გავმაქსეთ, თავისი სტოკი ძრავი, რასაც აკეთებს, ამას აკეთებს, ანუ ძალიან მაღალი და დიდი ცხენები არ აქვს, ოკეი? აქ შეგვიძლია დაში ტურბინას ჩავაგდოთ, ტურბინას თუ ჩააგდებთ, მერე ისე უნდა დაბრუნდეთ ძრავის სეტინგებში და დაამატოთ ტურბინა, ესეც გამაქსოთ. რაღაც აი 700 ცხენამდე ადის, მშვენიერი არის, ანუ ბევრია, მაგრამ არ არის ბევრი, ოკეი? დავაყენოთ ტორმზები. Race brakes დავაყენოთ და ეხა ძალიან მნიშვნელოვანი რაღაცა. პადვესკა. შედივართ აქ. გადავდივართ stock spring არა, race spring არა, drift. Drift-ზე დააყენეთ. ესენიც დაუყენეთ. და იმის და მიხედვით რამდენად ჩატე ან ძიმე არის მანქანა, იმის და მიხედვით გააკეთეთ აი ეს ორი ფუნქცია რა. თუ მანქანა გინდათ რომ ჩატე იყოს, მაშინ ეს დაიკიდეთ, აი ეს შუაში რაც არის, ეს დაიკიდეთ საერთოდ არ დაადგათ. თუ კიდევ დამჩატება გინდათ მანქანის, მაშინ შეგიძლიათ მანქანიდან წონა ამოიღოთ და დააკლოთ მაგალითად, აი რამდენი აკლდება, -258 კილო, შეგიძლიათ ამოიღოთ მანქანიდან. კაი, იმის გამო რომ ძალიან დიდი და რაღაც სასწაული მატორი არ გვიდგას, მოდი ამოვიღოთ და დავამჩატოთ მანქანა. ანუ ეხლა მანქანა არის ყველაზე მჩატე. თუ ჩვენ დავამატებთ დუგებს ეგრეთ წოდებულს, მანქანა ცოტა დამძიმდება, +64 კილო დაემატება. ასე რომ გადაწყვეტეთ რა გინდა. თუ მანქანა არ არის ძალიან ძლიერი, დამჩატეთ. თუ ძალიან ძლიერი არის, შეგიძლიათ ცოტა დაამძიმოთ. ანუ ეს არ გააკეთოთ და დაამატოთ დუგები. ცოტათი დამძიმდება მანქანა, 60 კილოთი, მაქსიმუმ 100 კილოთი რა. მაგრამ მაინც რაღაცა არის. ანუ ეხლა ჩვენ მანქანა გვყავს რადონეზე მიყვანილი, დუგები არ გვყავს დაყვანილი, ანუ დამჩატებული გვყავს მანქანა. კაი, გასაგებია, ჩავიწეროთ ეგა. აქ დავაყენოთ ესენი, რომ მერე ტუნინგი რო დაგჭირდეს შევძლოთ. ხო. გადაცემათა კოლოფი. აუცილებლად დააყენეთ race transmission-ი ხოლმე. 7-იანი არა, ჩაოლებრივად race transmission-ი. ანუ სარბოლო გადაცემათა კოლოფი და ეს მოგცემთ 6-იან გარობკას, რაც ძალიან კარგი არის და საკმარისი მეტიც არის ჩემი აზრით. ესენიც დავაყენოთ. დიფერენციალი დავაყენოთ drift-ის, აი drift diff უწერია და ეხა საბურავები. საბურავები არის ძალიან მნიშვნელოვანი, ასევე ძალიან მნიშვნელოვანი. თუ მანქანას ძალიან დიდი ცხენები არ აქვს, ცდილობთ რომ საბურავები იყოს რაც შეიძლება წვრილები, იმიტომ რომ ნაკლები მოჭიდება ექნება. თუ მანქანას ძალიან ბევრი ცხენი აქვს, მაშინ შეიძლება საბურავები გაასქელოთ. ა ჩვენ ასე თუ ისე ძალიან ჯანიანი მანქანა არ აქვს, მაგრამ მე აი დავაყენებდი აი ესეთ საბურავებს, აი საშუალოებს რა. წინაც და უკანაც. თვითონ საბურავების სტილი როგორი იქნება? იქნება რა თქმა უნდა drift tire compound-ი. სადრიფტავთ ყველაზე კარგი საბურავები არის ესენი. რაც უფრო გაზდით დისკის ზომას, მით უფრო წერს რომ კარგი ის ექნებაო, მაგრამ ეგრე არ არის რა, რეალურად უფრო გააფუჭებს საქმეს, იმიტომ რომ უფრო თხელი რეზინა არის და შესაბამისად ცოტა უფრო გაუჭirdება მოჭიდება. მაგრამ მე მაინც ყველაზე დიდ დისკებს ვაყენებ ხოლმე მანქანაზე. დისკებს დიდად მნიშვნელობა არ აქვს. უბრალოდ დაიმახსოვრეთ რომ ყველა დისკს თავისი წონა აქვს. აი მაგალითად ამას -7 კილო აქვს მანქანისგან, ამას ჩაოლებრივი წონაზე დატოვებს მანქანას. აი ეს +7 კილოს დაუმატებს მანქანას. ანუ გაითვალისწინეთ რა. რა და როგორ, რა გჭირდებათ და როგორ გჭირდებათ. დიდად ამას ყველაფერს პატარა დეტალებს მნიშვნელობა არ აქვს, მაგრამ მაინც იცოდეთ რომ არსებობს ესეთი რაღაცა. აი ეს -13 კილოს აკეთებს, ხო? ეს ჩემი აზრით ძალიან ზედმეტი იქნება მანქანისთვის. დავაყენოთ აი ესეთი +14 კილო, ამ ლამაზ ვიზუალზე არის მანქანის დისკები. ძალიან კარგი. სპოილერებს არ ვეხები ხოლმე, საერთოდ უკანა სპოილერს ვხსნი ხოლმე. აი ესე ვაკეთებ მე ჩემ დრიფტ მანქანებს, იმიტომ რომ მანქანას როდესაც სპოილერი უყენია, შესაბამისად
საჰაერო საწინ ანუ წინააღმდეგობა მეტი არის და მანქანას უფრო უჭირს მოსახოვიდან მოსახოვზე გადასვლა. თუ ძალიან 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 გინდათ დააყენეთ, ბაზარი არ არის, არაა პრობლემა, მაგრამ გაითვალისწინეთ, რომ ამ მანქანის ერთი მოსახოვიდან მეორე მოსახოვში გადმოტანა უფრო რთული იქნება, ვიდრე აი ამ მანქანის, ანუ სპოილერის გარეშე. მე სპოილერის გარეშე ვაკეთებ ხოლმე დრიფტ მანქანებს, ისეთ პონჩი რა, ძირითადად ბაზისად რო ავიღოთ, სპოილერის გარეშე ვაკეთებ ხოლმე მანქანა. ჩვენ არაფერი არ დაუმატეთ მანქანას, ტუნინგს არ შევხებივართ, უბრალოდ ნაწილები ჩავყარეთ და გამოვედით სადრიფტავთ. ეხლა ვნახოთ მანქანა რა შვება. და გააცურეთ, გამოაცურეთ, ნახეთ როგორ მოყვებათ. აი, მეოთხე კაი იყო. ოღონს აი ცოტა აი ფურთხივით მანქანა არის, ცოტა მოწყვეტილი არის ტრასას და რაღაც მომენტებში ძალიან ეჭიდება კიდეც. წინასაბურავებს დაუკლებ, წნევას ძალიან ბოლომდე არა და უკანავებსაც დაუკლებ. გიარინგს არ შევეხები. დიფერენციალს შევეხებოდი. ოდნავი, ავი ჯერ 100 ავიყვანოთ. აი 100 დავხსნათ საერთოდ, დავკეთოთ უბრალოდ. აჰა, მანქანა უფრო მოეჭიდა ახლა გზას. როგორც ჩანს, ეს სეტაპი საკმარისი არის ამ მანქანისთვის. ოღონდ ვაცურავ პაკეტიკით, რომ ნახო რა ჭირდება, რა არ ჭირდება. ო, არ მოგვიცურდა, მაინც ცეპლენიაზე გასწორდა მანქანა. ოღონდ ტრაექტორია არ გვივარგოდა და ნუ რაღაცა ხინჯობა მოხდა. ოკეი. მეხუთე არ გჭირდება ამ მანქანაზე, მესამე და მეოთხე არის საბრძოლო სიჩქარე. აბა, პირველი დრიფტ ზონა. ო, ედავ. ძალიან მაღალი სიჩქარით შემოვარდით და გადავხვდით. ოკეი, ვის არ მისულია? აკონტროლოთ გაზი, ბოლომდე არ მიიყვანოთ ტახომეტრი, ეცადეთ ყოველ შემთხვევაში. თუ ბოლომდე მიდის ტახომეტრი, მეგვიძლია ეგ ყველაფერი გამოვასწოროთ. ნარად ხედა ბოლომდე მიდის ტახომეტრი. ეგ არ გვაწყობს. ოკეი. შეგვიძლია ჩვენ ამ შემთხვევაში მეორე იმას რა ქვია, მეოთხეს მოუმატოთ. რომ ბოლომდე არ მიუკაკუნოს ტახომეტრს, ანუ დაუკლოთ ამ შემთხვევაში უფრო მარცხნ წამოვიყვანოთ. სამამისად მე5-ს და მე6-ს ცოტათი დაიკლებს. ეს. მე3-ს ცოტათი ჩამოვძიოთ. ეხლა წესით მანქანამ ძალიანაც არ უნდა მიუკაკუნოს მეოთხეთი ტახომეტრს. ნაი. ედა. ბოლოში კი, იმიტომ რომ უკვე იწყებს დრიფტს და მოცურებას. ამ საერთო ჯამში ის ჰედრუმი, რაზეც ვილაპარაკეთ წეღან, მანქანას რჩება. ნუ აქ ვერ გავექცეოდი ვერანაირად ამ მანქანას. ნაი. კუდარია მეოთხე, მეხუთე უბრალოდ. მაგრამ მეოთხე არის საბრძოლო. ძალიან კარგი, ძალიან კარგი. ანუ შეიძლება რაღაცებს დახვეწავ რა. უბრალოდ ანუ კონკრეტულად უნდა იცოდე რა გინდა რომ გააკეთოს მანქანამ. გინდა რომ ძელი მოსახოვები გაიტანოს, მაშინ აყენებს წული პაკრიშკებს. გინდა რომ ძალიან მოჭიდებული იყოს და იჯიკაოს აკეთიქით მოსახოვებში, მაშინ სკელ პაკრიშკებს აყენებ. მაგრამ გაითვალისწინეთ, თუ სკელ პაკრიშკებს აყენებ, უნდა მომატო მანქანის ძალასაც, ხო? ანუ ტურბინა და ყველაფერი, რაც შეიძლება ძლიერი უნდა გეყენოთ. ასე რომ თუ სიტყვას ძალიან სკელ პაკრიშკებს დააყენებთ და დააგვერდებით რომ მანქანა არ ცურდება, ასე თქვათ, ანუ ძრავი ვერ ერევა საბურავებს სიტყვაზე, მაშინ გადადიხართ და აკეთებთ engine swaps და ცვლით ძრავს მთლიანად, აყენებთ ვერვას, ან რა ვიცი, რომელიც იქნება V10 სიტყვაზე, ხო? რომელი ძრავიც გექნებათ, მითითებული, რომელსაც ყველაზე მეტი ცხენი ექნება, ისინი დააყენეთ. ეს არის ყველაფერი, რაც უნდა იცოდეთ დრიფტთან დაკავშირებით. თუ მოგინდებათ დრიფტის სწავლა, უნდა იხენძღვანელოთ ამ ვიდეოთი. თუ რაღაცა დაგაინტერესებთ, რა ვიცი, კომენტარებში მკითხეთ და ვეცდები რომ შეძლებს და გვარად დაგეხმაროთ. ძალიან გთხოვთ. თუ მოგეწონათ ეს ვიდეო, ან დალაიქოთ, ან რაღაცა პატარა დაასაპურტოთ ჩენელი და თუ ვინმეს თქვენს მეგობარს დაჭირდა რაიმე დრიფტის გაკვეთილი, ასე თქვა, შეგიძლიათ ჩემი ვიდეო ჩაუგდოთ და მეც მომეხმარებით და თქვენს მეგობარსაც. ძალიან დიდი მადლობა ამისთვის და მომავალ შეხვედრამდე. კარგად.